მდინარე კვირა ჩეჩინეთში პეკინში გამართა ერთი სარტყელი ერთი გზის მესამე ფორუმი რომელიც 10 წლის იუბილეს ეძღვნებოდა ამ პროექტის დაანონსებიდან და სწორედ ამაზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ რეზი ქოიოვასთან ერთად რეზი გამარჯობა მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ უპირველეს ყოვლისა ალბათ უნდა ვისაუბროთ რომ 10 წელი გავიდა ამ პროექტის ასე ვთქვათ განცხადებიდან პირველად როცა გავიგეთ მის შესახებ და თუ შეგვიძლია ხო თქვა რომ სად არის ეს პროექტი ანუ რა ეტაპზე არის ამაზე თუ მიდის საუბარი იმიტომ რომ ფორუმზე ალბათ ამას შეეხებოდნენ ხო ხო 10 წლის წინ სი ძინპინმა ყაზახეთში ასტანაში ვიზიტის დროს გამოაცხადა ერთ სარტყელი სამსახმელითო ინიციატივის შესახებ რომელიც დაედო საფუძვლად ერთ სარტყელი ერთი გზის რომელსაც მათ შორის ახალი აბრეშუმის გზასაც ეძახიან ხო მაშინ სწორედ აი აბრეშუმის გზაზე მიდიოდა საუბარი რომ დაღდგენილიყო ეს ლეგენდარული აბრეშუმის გზა რომელიც 1000 წლების წინ გამოიყენებოდა აღმოსავლეთის და დასავლეთის ეკონომიკურად დასაკავშირებლად ახლაც კვლავ ასე ვთქვათ, თითქმის განმეორდა იგივე განცხადებები, რაც გაკეთდა 10 წლის წინ, რომ საჭიროა ასე ვთქვათ, რაღაც ერთგვარი ტრანსკონტინენტალური ლოჯისტიკური ხაზის აგება, რომელიც ჩინეთიდან ტვირთების გადაზიდვას უზრუნველყოფს სამხმარებლო ევროპაში და ამით ვთქვათ, განავითარებს ყველა იმ ხალხს, რომელიც ამ გზაზე არსებობს და აკავშირებს მათ ინფრასტრუქტურული პროექტებით. თვითონ ფორუმი ცოტა განსხვავებით ქაოტურად იმართება, სამჯერ ჩატარდა მანამდე 2017 და 2019 წლებში და ახლაც ფორუმის ჩატარების შესახებ გამოცხადა მხოლოდ ერთი კვირით ადრე ჩინეთში კორონავირუსის პანდემიის დასრულებას მხოლოდ გასულ წელს გამოაცხადეს და სავარაუდოდ რაღაც გარკვეული რისკებს უკავშირდებოდა რისკების დაზღვევასაც ფორუმის ასე გვიან დაანონსება ალბათ ელოდებოდნენ გარკვეული სტუმრებისგან წერილებს თანხმობას რომ ისინი ჩავიდოდნენ ამ ფორუმზე და სამამისად შედარებით გვიან გამოცხადდა თვითონ ერთი სარტყელი ერთი გზის ინიციატივა კი ასე ვთქვათ დაბრუნდა ჩინურ მედია ჩინურ მედიის დღის წესრიგში ერთი პერიოდი ჩანდა რომ თითქოს ეს პროექტი უკვე დავიწყებას მიეცა ამ კორონავირუსის პანდემიის მსოფლიოში მზარდი პროტექციონიზმის და არგულწელა ჩინეთის მხრიდან საკუთარი ფინანსური შესაძლებლობების გადაფასების გამო მაგრამ ახლა მასზე კვლავ აქტიურად ვრჩელობენ მას კვლავ აქტიურად განიხილავენ და ის კვლავ ასე ვთქვათ ფაკუთხედად მიაჩნიათ ჩინური ეკონომიკური პოლიტიკის. კი ბატონო. მოდი შევხედოთ ამას ასევე გლობალური პერსპექტივიდან, იმიტომ რომ თვითონ ფორუმს ესწრებოდა შედარებით ნაკლები ქვეყნის ლიდერი, ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ინფორმაცია, თითქოს უფრო მეტი ქვეყნის ზოგადად დელეგაცია იყო და ასე ვთქვათ, მონაწილეობდა ამ პროცესში, მაგრამ ჩვენ ვერ ვნახეთ მაგალითად ჩვენი რეგიონიდან, ხო, მაგალითად აი თუნდაც აზერბაიჯანის ან თურქეთის წარმომადგენელი ვერ ვნახეთ ირანის, თითქოს ცენტრალური აზიიდანაც მხოლოდ ყაზახეთის პრეზიდენტი იყო ამ ფორუმზე ჩასული. იკლო ინტერესმა პროექტის მიმართ თუ რითი იყო ეს ყველაფერი გამოწვეული? ხო, გარკვეულწილად ალბათ ამის მიზეზი იყო, რომ პროექტმა ვერ გაამართლა ის საწყისი მოლოდინები, რომელიც მას ჰქონდა, თუმცა ვერ ვიტყოდი, რომ ეს მოლოდინები გარკვეულწილად ჩინეთის მხრიდან იყო ოფიციალურად დაანონსებული, ეს უფრო რაღაც კონკრეტული პირების ოფიციალური პირების განცხადებებიდან ის, მაგრამ რადგან პროექტს არ აქვს არც აგზაურუკა, არც რაღაც კონკრეტული გაწერილი გეგმა და არც ნაც ინსტიტუციური ზედნაშენი მაგალითად სიძინპირმა ახლა განაცხადა მხოლოდ რომ საჭიროებს პროექტი გარკვეული ინსტიტუციების შექმნას რომელიც მათ შორის ხშირად სხვადასხვა რაოდენობა სასახელებენ ხოლმე მისი ასე განშტოებების ასე ვთქვათ ხო რა ო ოფიციალურ ვებგვერდზე თუ ნახავთ სადაც გამოქვეყნებული იყო დედამიწის რუკა რომელიც ბრუნავს იქ ნაჩვენებია ყველა რომ თითქმის 150 ქვეყანა რომელიც ჩართული ამ პროექტში ლუქსემბურგიდან ვიდრე ფიჯიმდე და რეალურად ჩინეთი ყველა იმ წარმატებულ პროექტს, ყველაფერი იმ კარგს, რაც მსოფლიოში ხდება ჩინური ინვესტიციით, წერს ამ პროექტის ფარგლებში, იქნება ეს თქვათ ბელგრადი ბუდაპეშტის რკინიგზის გაყვანა თუ თქვათ ნიგერიაში ლეკის ღრმაწლოვანი პორტის აშენება თუ ასე შემდეგ. ყველა ის ინფრასტრუქტურული პროექტი, რაც მსოფლიოში ხორციელდება, მიეწერება ერთი სარტყელი ერთი გზის პროექტს, მაგრამ თუ რაღაცები ვერ მოხერხდა, თუ რაღაც განხორციელება ვერ შეძლეს ეს ცხადი პროექტს არ მიეწერება, იმიტომ რომ პროექტს ზოგადად არც აქვს ეს აგზაურუკა არც გააჩნია თუ რა უნდა განხორციელდეს. ზოგადად არსებობდა გრანდიოზული მოლოდინი რომ ამ პროექტს პარალელში უნდა შექმნილიყო ეს ტრანსკონტინენტალური ლოჯისტიკური ხაზი, რომელიც სხვადასხვა ქვეყნების ეკონომიკებს უპირველეს ყოვლისა ინფრასტრუქტურულად დააკავშირებდა ერთმანეთთან და უზრუნველყოფდა ტვირთების მოძრაობას ჩინეთიდან დასავლეთისკენ ევროპის მიმართულებით. დღესდღეობით კვლავ თავარ ეს ვთქვათ წყარო ამ ტვირთების გადაზიდვის ისევ რჩება
საზღვაო მარშრუტები, რომელიც აქ ჩინეთისთვის ამას გარკვეულწილად ეკონომიკური პოტენციალის გარდა უსაფრთხოების მნიშვნელობაც ჰქონდა, რადგანაც ეს საზღვაო მარშრუტები გადის ვიწროს რუტეებში, არის ბაბელმანდების რუტე და მალაკის რუტეები, რომლის გადაკეტვის საფრთხეც სამხედრო კონფლიქტის შემთხვევაში, თქვათ, მოწინააღმდეგის საზღვაო ფლოტს ძალიან მარტივად შეუძლია, ამიტომაც ის რაღაც ერთგვარ უსაფრთხოების ალტერნატივადაც განიხილებოდა ეს პროექტი. ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, ამ მასშტაბზე პროექტი ცხადი არ გასულა, არც არის ამაზე საუბარი, თუმცა აი ბოლო ფორუმზე ისევ იგივე გაცხადდა, რომ საჭიროა ისევა ესე ვთქვათ მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, ანუ საუბრობენ ისევ იმაზე, რაზეც საუბრობდნენ 10 წლის წინ, თუმცა ამის გაკეთება ჩინეთს უკვე მოუწევს ბევრად უფრო ასე ვთქვათ მტრულ გარემოცვაში. რაც შეეხება დელეგაციების საკითხს, 23 ქვეყნის ლიდერი ჩავიდა, მაგრამ ამასაც გარკვეული ლოგიკური ახსნა აქვს, ხადე არ ჩავიდნენ დასავლეთის ქვეყნების წარმომადგენლები, მხოლოდ ვიქტორ ორბანი იყო ევროკავშირის წარმომადგენლებიდან, რომელსაც არც ერთი ფორუმი არ აქვს გამოტოვებული. ხოლო აზიური ქვეყნების ლიდერები ერთი თვის წინ უკვე ესტუმრნენ ჩინეთს, მაშინ აზიური თამაშების გახსნა იყო და იმ დრო შეხვდნენ სი ძინპინს, რადგანაც ამ ფორუმს არ გააჩნია ეს ინსტიტუციური ზედნაშენი, შესაბამისად ფორუმი რეალურად გამოიყენება სხვადასხვა დელეგაციების შეხვედრის ადგილად, ამიტომაც აზიური ქვეყნების ლიდერების უმრავლესობა სავარაუდოდ ჩათვალა, რომ აღარ არის საჭირო კიდევ ერთ თვეში ჩავიდნენ და ისევ შეხვდნენ სი ძინპინს. თან აზიაში არის ესეთი მნიშვნელოვანი დიდი ეკონომიკური პოტენციალის მქონე ქვეყნები, რომელიც ეჭვის თვალით უყურებენ ჩინეთის ინიციატივებს, ეს იქნება ვთქვათ ინდოეთი, იაპონია თუ სამხრეთ კორეა. კი ბატონო, და ბოლოს საინტერესოა ის, რომ ესე ვთქვათ ფორუმის განსაკუთრებულ სტუმრად ითვლებოდა რუსეთის პრეზიდენტი, ხო? და მისი ვიზიტი იყო ამ ნაწილ ამ ფორუმზე, ესე ვთქვათ, განსაკუთრებულად აღნიშნული. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ანუ ეს უფრო მეტი დაახლოებაზე საუბრობენ რუსეთი და ჩინეთი, თუ როგორ უნდა გავიგოთ? ხო, ცხადია, ამას სიმბოლურადაც გაესვა ხაზი, პუტინი იჯდა სი ძინპინის მარჯვნივ ოფიციალურ ფოტოზე, რომელიც ასე ვთქვათ გამოქვეყნდა და მათი შეხვედრაც ჩაითვალა ამ ფორუმის მთავარ ასე ვთქვათ მიღწევად. 52-ად შეხვდნენ ერთმანეთს სი ძინპინი და პუტინი. ეს ყველაზე მეტი შეხვედრა, რომელიც სი ძინპინს უცხო ქვეყნის ლიდერთან ქონია. შესაბამისად, ცხადია, ჩვენ ჯერ არ ვიცით, რაზე ისაუბრეს მათ დახურულ გარსმებმა, მაგრამ სავარაუდოდ საუბარი არ შეეხებოდა მხოლოდ იმ ეკონომიკურ პროექტებს და ეკონომიკურ საკითხებს, რომელიც ამ ფორუმის ფარგლებში განიხილება. იქ სავარაუდოდ საუბარი იქნებოდა, ვთქვათ, მულტიპოლარული სამყაროს მშენებლობაზე და იმ კონფლიქტებზე, რომელიც ახლა მსოფლიოში არის აქტუალური, იქნება ეს უკრაინა თუ ახლა ბოლოს დროს გამწვავებული ისრაელი ჰამასის დაპირისპირება ახლო აღმოსავლეთში. და ოფიციალური განცხადებები მათ ამის შემდეგ არ გაუკეთებიათ, იყო რაღაც გარკვეული პრესკონფერენცია, სადაც ზოგადი საუბარი იყო, მაგრამ როგორც ჩანს, ასე ვთქვათ, ფორუმის მთავარი ამოცანა იყო სწორედ ამ შეხვედრის დაორგანიზება და ვთქვათ იმ მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური და პოლიტიკური საკითხების განხილვა, რომელიც ამჟამად სოფლიოში არის აქტუალური.